პირამიდების ანბოქსინგი. არასდროს არ გამიკეთებია პატარა პირამიდების ანბოქსინგი. თან მითხრესო ძალიან მაგარი სათამაშოები და შიგნითო. არ გახსნა. ძალიან მაგარია რომ აი ყველას მოეწონებაო. შენ არ მოგცემ. დავიწყებ რა. არა, მე დავიწყებ ჯერ. მოდი გავხსნათ. პატარა პანკი შევაღოით. აუ ძალიან მაინტერესებს, აი. უსაყვარლესი ლავლავი და სათამაშო მომეცი. ეს რა არის? აუ რა ლამაზი. მომეცი, მომეცი, გიო, გაფრინდა ხალხმა ვერ დაინახა რა არის. რა არის გიორგი? რა არის, არ იცი? ჯერ თავს დანახე და გეტყვი. რას უყურებდი? აი ესეთი სათამაშო ამოვიდა. მე ვერ ვხვდები, მაგრამ გიორგი მიცის რაც არის. კომენტარებში დაწერეთ რა არის ეს სათამაშო. ეს არის კრისტი ღამეში მთლიანად ანათებს მწვანედ. ვაიმე ბავშვობაში რომ მქონდა ხოლმე დინოზავრები მქონდა მე პატარაობაში და ის უყურე რა ლამაზია. ე რა მაგარია, როგორ ანათებს? ჩემია. აქ დადე რა, ლავლავთან ერთად დადე. ყველა გავხსენით და ესეთი მარათობელი სათამაშოების კოლექცია ამოდის. ძალიან საყვარლობებია, ყველა რაღაცა საქმიანობას აკეთებს. ზოგს ყუთი მიაქვს, ზოგს კიბები მიაქვს, ზოგს ყვავილები. შეხედეთ როგორი ლამაზები და საყვარლებია და ერთი სული მაქვს შუქს როდის ჩავაქრობ და ვნახავ როდის როგორ ანათებს. როდის გაანათებს. ო ძალიან მაგარია. ეს მზეზე უნდა დადო რომ დაიჭანოს, იცი?